მოგესალმებით ხალხ, ნუ ვაგრძელო ჩვენს მაინკრაფტის თოვლის სამყაროში აერჩინეს ბიჭებთ ერთად. დაბა. დღეს ცხოველებს შემოვიკრიბავთ რამე, ანუ რაღაც პატარა ფერმასავით გავაკეთებთ, აი ცხოველები და ვიღაცები გარშემო ვინც არიან, დავიშილებით ასე კი და ვინც არიან მოვიყვანოთ რა. მაგრამ ფერმაში უნდა ავიღოთ ახლა ეს ყველაფერი რაც არის. და კიდევ ნახოთ სოფლელიაზე ვაჭრებს, ეგეც უნდა გავიგო. იქნებ სტაფილო მოყიდოს, არი მგონი სტაფილო მაგას. კინისა არ. კინა გააძრე. ერთ კინა. არ კინაზე ვაჭრებს, ხო? იაპონ. აჰა. აჰა. შო, და ისინი დავიყენოთ ვაფშე კინის ყველაფერი რაც გქონს, კინისგან გამოვწოთ. ხო, რა ხომ კინა საკმე. ხო, რა ბჯერები მოხოდოთ, აღარ შეგვიჩინდეს ეს ზომბების. ო, რა, სახელ გაუგებია. ის ჩემი კაია, მაიმა ზომბები. აი და კეთერა. ხო, ხმალიც არის, მაგრამ ჯერ აბჯერი გასაჭირო ჩემში, ხმალიჭი. აჰა. აუ, არ გამოგდის? რა გადაგვანაწილებინა, გადაგვანაწილებინა იქნება რავი, აბა. ნუ ხოდა მაგას აკეთებ ხე, სამი ცალი ჰელმეტი გავაკეთე, ჰა. და დახტება. აჰა, ზახიდეს ერთი, აჰა, ესი. ფურნეიში გაგვანაწილებინა თქო. აიგა, ხო, უნდა გააკეთო, მაგრამ. კიდე რა გინე? შარვალებინა, ხო? შავო სამდენი კიდე. შარვალი ზედა. ზედაზე, რავი, ამდენად გამოგივიდა. ხო, ხობს ის? არა, შენ შენ გომაინი შეკეთებეჭი. კი. არ მგონი გვეყოფა საერთო ჯამში. ეს ყოლა რო გამოიწევა წესს გვეყოფა. კიდე რა არის ახალაფერი? ოქროსი შენ რამე შემილია, ოქროსი არაფერი გინდა მომეჭი. მალე გააკეთე ოქროსი? ოქროსხმალიაში გინდა. ოქროსხმალი აიღო და. ა წერაქვისთვისაც გინდა ისინი რა ქვია. კინები. ვაფშე ალმასი გვაქვს, ალმასის ნივთები გავაკეთოთ დანჩი. რაში დაგჭირდება ალმასი? 30 გვაქვს თან. ორი ალმასის ხმლები გავაკეთოთ ვაფშე და ძალიან ის არ იქნება დიდან ნაკლისი. უცებ დავხოცავთ რა. აჰა. ავიღებ 20. კი, ხმალი ჯობია. გავაკეთებ უკვე, ვაკეთებ. შე გავაკეთე. აჰა, ერთი დავაგდე. აჰა, მეორე. ო, შიდ, მოდი ზომბები ხვენი. კარი. ნაგავი ხმლები აქ ჩავყაროთ? გავა. აჰა. კინე გამოიტანო ეს. გავანადგურო. მეხა გინდა. მეც რა გინდა. ხო, ჩაროლი გინდა. ვინა თამაშებს ამ კარებს ტინიზე? აჰა, ჩაროლი. ოპა. და აჰა ეს. ჩვენ ჩვენს ფლუიტიც გავაკეთე. ფანტას უკან არის. ზახი დამაიღო, ზახით მიეც. ზახი ძავალი დაიდოს, ბიჭო. აა, ჩაიცი ძმაო. ასე სმისთვის არ გეყოფა, ზედასთვის არ ყოფნის ის. კაი, წავიძით რა ეხა იმაზე ვიჩალიჩო და ისა. აჰა, ცხოველები მოიყვანეთ გენამით, აჰა. ხო, ხო, წავიდეთ. ცოტა დაითიეთ ორი. აჰა, ეგ არის. და წავიდა. პოსტა, ანუ აქ შემოვიყვანოთ, რა ცხენებამდე შემოვიყვანოთ და მე ცალკე ღობეს გავაკეთებ და ღობებში წავიმოთ. აი ცხენიც არის გარეთ. მე ღობე გავაკეთე და ჩვენ მოვიყვანთ, არ გინდა. არა, მე სოფელთანაც მინდა წავიდეთ, ანუ ნახავ ბარი სოფელს. აი მოყვე, მე იმას წამოვიყვანა რა ქვია. აი ცხალი ცხალი. იქითაც არის, ანუ აქეთ ბევრი ცხრები არის ყინულების. იცი რა ვერ გავიგე? აი რაც დავიცხეთ, დავიწყეთ რა სრულვალი. აქ ერთი ცხვარია და კაროჩი რა ვერ გაიზარდა მის ისინი ვერ დავამოღა მე. აქ ისინი რაღაც აი ქათმების ფერმა არის. ამ ქათმების აყვანა შეგვიძლია, გადაყვანა შეგვიძლია ეგეთ. ანუ იმტო ვერ იზდება, რომ ის უნდა ჭამოს. ბალახი უნდა ჭამოს, და ბალახი არ არის. მაგიტო ვერ იზდება. ოპა, ერთი მომაკე. ბალახი თუ ვერ ჭამოსიო. ხო? ერთი მომაკე. აუ, რამდენი შიშველი ცხრები არის. ხოდა მაგაზია, საცოდავად. მე ფანტაზია გაკრო გაკრიჭებს, ვეღარ იმატებენ და ვეღარ იმატებენ. გამარჯობა ბატონი სოფლელი, აა გაქვთ კინა? ქათმები. აა, სამი კინა უნდა სტაფილოსთვის. კაი, კინეს მოუტან მაშინ მე ამას. გარწამომიღია. ვсё. ესე გასაღები. ეს გოჭებიც არიან, ხო? რავი, ყველაფერი. ყველაფერი ვაფშე მაიცო. ა ერთი შემოვიყვანო. ხო, კი, კი, ხო, არ მაგით აი აი მაგ ფანდას. აი აი მე წამოიყვანო. აა, ხო, ოკეი. ხო. დავა მერკინაზე სტაფილოს დავითრე რომ გოჭებს წამოვიყვნოთ. მოდი, მოდი, ქათმება. წამ. აი მოდი, მოდი, ნახე რა მაგარი რაღაცა მოხდა. ეგ ხიდო მცხარი ვერ დაიჭირა. ის ქათამი არ მოდი. ვაფშე არ მოყვიან. შევაჭარებთ, ეი. მოცი, მასე წავიდე. აა, ღამე რო ალბათ მაგიტო მაგარ მოდიან? ვერ ხიდაო, ნე, ნუ რატო? არ ვიცი. ეგ ქათმება უიყვნო და დავიძინო. ხო, ვე ვიღაც გალაგა ვიღაც ხარ, ნახე ერთ ადგილას ტრიალებს. შეთნოთ. გაგი შეცივდა ალბათ. მე დიაიყვან მაგით.
მოდი. კაცო, იმედი გიყევი, მე რას მიყურებ შენ? აუ, ხათამო, დებილი ხათ, მოდი. აუ, ზომბები გაჩნდა, ე. მალე. შემოთით. დებილი ხათ. კაი, რას გამოყობა შემოიყვანე მაშინ. აი, გორნი მოყვებია, მიდი, აღარ გვინდა მეტი, მაინც გავომრავლეთ ორს. აა, შემოვიდა. მოშა. მე გავოსო. დავიძინოთ. და მე ვიჩალჩით ეგ ამბავით, ორი. სამოსახში ხო, სამოსახში. შევაჯვარე. შემიგა. წამოსახო, დაიცი. დავიძინე. რატო ვიძინე? შევიგე დავიძინე. მოდი, მალე. ოთხი ხო ლაიქები არ გვაუჭება, სანამ ვიძინე თქვენ და ლაიქებთ იქამდე. აი. ე, ვერ ვიძინე, ასე დავიძინე. და კომენტებში დაწერეთ, რომელსაც ვიყურებთ ამ ვიდეოს რა, ანუ რომელსაც ვიყურებთ ხოლმე, მაინტერესებს უმეტესობა რომელსაც ვიყურებთ. საღამოთი, დილი თუ როგორ. ე, რა ვიძინე? ხო, წახდება. ჯიუშ, დავიძინე. ა, ცენებულა. კრიპერები იქნებიან ახლა, ხო? აუ, ნახე, რამდენი ჩდებიან, ბიჭო, რა საშინელებაა. ой чрах ты бахем шамоле мимис низдес эндермен а ишти сада опа втхилат шемикай рахти ба ромбитури ба гиши пиарян ноноглио питабу чемзе моди эгари всё втхилат я ой чхобе гакете тут смотри миди хо гайкване гайкване ек чами ха оу зомби როგორ შემოვიდინე шемикай მიქით გაიყვანე, ზახით, აქეთ ხარეს გაიყვანე, აქეთ. აქეთ ცხარი არის მეორე, იმასთან გაიყვანე. იქით მარცხენ ხარეს გაიყვანე ცხოველები. კაი, მე წავალ სოფელთან იმას ვიზა. გოჭები საით არიანე ვაფშე, იქ მეორე ხარეს? გემის, კი? ოპა, ვიჩო ძამ, მე ვიძავიდა. სერიოზული. ყოველი ღამე რაღაცა ისა საშინელი მომენტია ამ თამაში. არი, არ უნდა დაიძინო. ანა, ვაფშე არ უნდა დაღამდეს. როგორ? ესად გააკეთე. მარცხინა გავაკეთო სახლის, ანუ ის ცხენები სადაც არის მაგაჩანს. დაიღო და გააკეთო? ეხა მიდიო სოფილთან რომ ისავიღო სტაფილო, მოგინდა სტაფილოს და მე გააკეთე ხო. მაგრამ ზამბხ რაღაცა მიგესროლა, მიგესროლა. ბიჭო წყალში ჩავარდი და დედაფეთქებული კრიპი ჩამომყვა დაბლა. აა, ცოცხალი ხარ? მე როგორ სიცოცხლის ამბები როგორ არის ფონდეს? გადაჭი. ობაი. აი, ერთი სტაფილი მეტი არ გვინდა. გოჭები და მოვიყვანო მარტო რა განერვიო. ერთი სტაფილი ვიყიდე და გამიბრას და მეტი დოლარი ყიდეო, ჩემო. გიი სოფლელი ვიღაც. ბაბა. ბიჭო, აი სტაფილოს მოგცემ და მე ღობეს გავაკეთე. გოჭებს თუ იპოვი მოიყონი რა. მე ღობეზე დავიწყო შალიცი ხ. ღობე ქეთება მარტო ჯოხები. გავ ანუ მე მიხვდით ხო? მარტო ჯოხებით კეთდება. გარშემო ეხება სულ ღობის სახლი რა. გაკეთეთ ბიჭები, მაიც ეს სწორად უნდა იყოს. გიგეთება პასე ჯახებით. ისინი გავიდნენ ისინიტო. სამი ცხარი გავიდა ბიჭო ეს ხობე კარგად. ჯახებით როგორ გააკეთე ფანდას? და ჯახებით ჩალე, ჯახებით. ოსთა მთლიანად? ო, არა, ზედა ორი ზოლი. აა ох, чимика, ese obituriba. Всё, шигит შევიყვანე. Карл мале пасат мичохები. Чохები დაკარეთ, ბიჭო. Босо 11 ჯოხივი ჩიმიკა. რა უნდა ვეძებო მე, რა მითხარი? გოჭები უნდა იყოს სადღაც, მახსოვს იყო გოჭები. ოკეი, ნახო. ჩაო, მე ხომ ესე ვიჩალიჩებ. ოკეი, ჩაო. ო, კრიპერია, ბიჭო, ეს კრიპერები მოწაია. კრიპერი. ну гагишебули татами ек წრეზდადის რა ხდება ცოცხალი ხარ როგორ საქმეები ოპოპო ნო ერთი ფერმაში შევაგდოთ ყველა თუ ცალსე კი დავუღოთ ცხენი ის მეგონა ჰე სპილო მეგონა ანუ ეს სპილო არი ნო რა ცხენი შეხვდა ეგეთო სპილო გეგონა რა ნაირი ცხენი იყო ცხენი სპილო რა გეგონა აჩი გენიოსია ნახტია ბიჭო როგორ გამი ცხენი სპილო გეგონე ამდენჯერ დავფიქრები ვერ ვიაზრებ როგორ გეგონა ცხენი სპილო აჰ ბიჭო ჩემი კაიო ბიჭო ხის პრობლემები გვაქვს ხო თუ არა აა კათმები სად არის აქ არის ყო კათმების ადგილი რა გინდა რა გახთვიშიდა აა კათმები იყო ან დახოცეს
არ არის. ან თქვენ ან შეჭამის ალბათ. აუ ზომბებო ნახეა დროზე ჭამეს. მაიმუნი ზომბების. სიმაიმუნები. ხობა. ბიჭი, კარების პრინციპი ხომ მუშაობს აქ? რომელი კარები? და გიოდაროს უმთავ. კარებით. სუნთქავ კიკიკი. რა გინდა წყალქვეშე რა საკეთი თქო? დაიმონდის ხმალინა მოვიდა. ოჰ, ჩაკი ვარდა. პედიაგი. ვიღაცა კიდია ფეთქდა საღაც. კარები გავყო მან. ვინ გაგო? ცხორმა კარი გავყო. კარები შემოანგრია? მოიცე ხო? ფერმა როგორ გავაკეთებ თაბა კარები თუ შეანგრის? ბიჭო, არ შეანგრი პირდაპირ. What? როკნოტო. მე დახშე, აქ შემოიყვანე ცხრები. და უკან კიდე გავაკეთე. ქართმის ძალკე გავაკეთე. ოკეი. ცხრებისთვის საკმარისი იქნება. მომაკ ერთი ოჯახი. უკარე ბიჭო. ნო, ამティნი გაჩი. ბავშვები შემოვიდნენ, ის ვერეტებიან ისინი? ვერა. მე მე დიტა რამე რუმე ჩემი გაი. ესა გავახსენე მაგარიცო. ვარ კიდე არის. ყოლიც. რა არის? ეს სტრაფი? სტრაფი ცურვა. აა ვერ ვიცრავ ფანქს, მაგარი არის ყო და სერვა. ჩაო. ხარია, ქალაკელები რაღაც ეგერო. ბატონის გენაღოლეიბაც 1 და 16-იანი სტრაფად ცურვავთ და კაია ცხოვრება, ჰა. როგორ? ე, ორი ქათამი გაჩნდა. ორნი იყო ისეც. აა, შემოიყვანე ხო იქი და ფანტაზემ წამოიყვანე იქაურები. ფანტამ გაიჭედე თუ მიღადა. შედი, შედი, შეიყვანე. დავაი. გარი. რაღაცა დებილი ქათმები არის. და ნახე ნახე. უბა. ოპა. აა, პახალი ქათამი. შო, აღიცი ხდება რამე რუმე. ცხენები არიან გარეთ, მაგათი შემოყვანა საჭირო. იცი თუკები სად გაქრა? შო, მინისტოკე. ვიღაცის ცხენი დაბეჩოვარდა. ცხენი მიხორბელით არ მოდის? ა ცხენი ვაფშე თოკიც ნუ მოიყვან. ო ფანტაზია წყალშია ჩემი კაი ნახე. ხედავ ეხა შუშინი გიყურე. იმიდა ოკეი, ყინული და. ჩემ თავზე ყინული მომამტრიეთ რომ მოვიდე. და სალი შო ფანტაზია. ბიჭო, დაიმოდის ხმალი აგდია დაბლუ და ვეძებ სადაში დაიმო. ამუდი ერთ ხაზე მომამტრი. დაიცეცა, მე ხალხი უნდა გავიდე კიდე დაიმოდის ხმალი ნუ ვიპოვო ყველა ვარიანტში. ოი, ლა, ლა. მოსე, მოსასვლელი რეკეთ. ცხენი უნდა მოვიტანოთ, ხო? ხა იმას ვიზა მე კიდე მო. ცხენს თოკი თუ მოიყვანო, თოკის გარშე ვერ მის. ო, შენ შეეჯი კიდე შედა ხო? ჩითირი ხარა. კაცო, აქ ყინულის მომტრევია, რომ მე გავზაროთ აქაურობა, მიწაბევრი წამოიღეთ იქიდან. აქ მიწა თუ არ ჩადგე, პიტაბი რაზლი არა, ხო? მიდის, მიწა წამოიღე ეს ასახი და აქ ჩასვი. მიწა წამოვიღო? აჰა. სახში უნდა იყოს. კობუსტონ, ფუ. კობუსტონი არ გვინა. მიწა გვინა, მიწა, მიწა, მიწის ადგილი უნდა გავაკეთოთ. მოვიტან ეხავე. ჰოპ, ჰოპ, ჰოპ. ნიგა. პროსტა იმ ამივე ჩასვი სარელში და მე მოვანტრე. ოკეი. დი კიტ. ეგარი? აი, გავუყევი თლიანად აქ. ოკეი. უნდა ჩავსო ბევრი ბევრი დიდი დიდი ადგილი გვინდა. ოკეი. ჯოქს ხევი ჩადრო ხარ და ხეების ამბები შეკნება. ისე, ამ გადარჩენაში მიზანი რა არის? ანუ რეალურად მიზანი, ანუ რამოდენიმე ჩელენჯებად არის რა, ანუ ის გააკეთეთო, დიდი ტყე გააკეთეთო. ასე ცხოველები მოიძიეთ, იმას ევაჭრეთ რა ქვია, სოფრელსო. ხო. და რამოდენიმე მიზანს მიღწეული გვაქვს. ფაქტიურად ყველა მიზანს მივახციეთ რეალურად. და დანიშნ მიზანი, რავი, შეიძლება პეჩში დახუროთ კიდევაც, ანუ ისა. რავი, ალბათ დავასრულებ რამოდენიმე ხანში. აჰა. ანუ ნახავთ კიდე რამის მოიფიქრეთ რა. გადარჩენები თუ იცით, კარგი დაწერეთ კომენტარში, შენ დალინკეთ ეგეთი რუკები. აჰა. არი კიდე რაღაცა რუკა რაც მაგ იდეაში. სკაუსი ამბებია, ოღონ აქ ხო ყინულები გვაქვს, იქ სულ ზაფხულია. ოპა. აი, აუ ის გაიწელა. მეორე ნაიწილათ არის დაყო მე. მეორე
ეს ეპიზოდივიდან. ცო რაღაცა ზაფხულ ზამთარმა გადაიარსავით გვექნება რა. გაიგე, მე შამი დავასრულებ რაღაც იქით ხეების ამბებს ხედავ და ხედავთ აქ ცხოველები თავარი გეგმა ის ქონდა. ამიტომ სამ ეს ის ნელა გამრავლდებიან რამე რომე. შეხვდებით შემდეგ ეპიზოდში. ხება ხება.